მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. დააცადე, გამოდი, შეეშვი, უხერხულია, გეყოთ ახლა, კარგით რა, თქვენით ვერ უნდა მიხვდეთ. ა, კიდევ მოიფიქრებენ ახლა. ეს ფრაზები შეიძლება გაიგონოთ ახალ დაქორწინებულების გონებაში. როცა ირგვლივ ყოფები, ვერ ხვდებიან, რომ განმარტოებით უნდა წყვილს დარჩენა. ნახოთ სიტუაცია. ანუშკი, აი რა იყო ეხა ეს ჩვენი ქორწილი? თან რამდენი ვიცვალეთ, რომ აი ეს დღე დამდგარი იყო და ჩვენზე მაგრად ნათესავები და მეგობრები გაერთნენ. ხო, კაი რა იყო, მთავარი ყველაფერმა კარგად ჩაიარა და ყველა კმაყოფილი იყო. ნუ მარტოებით დავრჩით. ძო. აუ ეხლა არ მითხრა რომ ვინმე მოვიდა. მე არავის არ ველოდები და არ გავბოლოთ. არა, გაგო. სადანია ჩემი მტრედებიო, სადო? ვიტებო! ანა, ჩემი მეგობარი იტალიაში რო ცხოვრობს. და იტალიაში რო ცხოვრობს, რა უნდა გეხოცები? რა უნდა და ქორწილში არ იყო და ეთქვა ჩამოვიდა. არ მაინტერესებს, ჩუმად არ გავუღო, არ მაინტერესებს. აი, წეწუებო! აი, მე ვინარიო სიძელინო? ნატყი, ნატყი. ოღონდ რა კარგია. კიდე კაი გასაღები მქონდა და გავაღე კარტა შემოვედო რა რაღაცა თქვენ მაიმუნობდით რა მქონე? ხო. ერთად ცხოვრობდით იმდენი წელი ახლა და ჩემი საუკეთესო მეგობარია შენ. იყო კარგი. ან როგორ ხარ? რა ძალიან ხერხულობაა და რა იყო ხელ შეიშალეთ ამაში არ გეგიხარდით ჩემიდანო, ხო? არა, არ დაგუხარდა რომ ხო? აი ვიცოდი რომ მაგარი იუმორი ექნებოდა, ახლა შენ ქვარ და მაგარი იუმორი არ ექნებოდა, ხო არ ხანდა მაგარი ტიპი ხარ მევასები ძალიან. ხუმრობ ხო? მაგარი ხარ? არ ხუმრობ. არ გამიხარდა რომ აქ ხარ. კარგი ფოტო ხანი ვიქნები რომ წავალ რა გჭირი. ხა, არა გოგოშენ არაფერი. აი ვიღა კარგი მომისმინე რა. ანუ პირველი ღამე გვაქვს და არ გვაცდიან ესენი თავ მოყარეო ხალხია თუ ვინ არიან ვერ გავიგე. შენ კიდე დაწყნები რა და ანუ ან პირიქით რომ გითხრათ რომ და ფიქით რომ ხო, უთხარი რომ დაჭრის მე. რა ვიცი და იქნებ თქვას რომ არა არა მინდა და წავა. აი ხო, ფუმრობდი გოგო, ფუმრობდი. დარჩი დღეს ჩვენთან გეხვეწები. ხო რა, დარჩი რა. აუ, კარგი. ვიცოდი რომ ხუმრობდი, აბანე და რა საყვარელია და ხჩები აბა რა სუიზა, ხო არ გადაავ. ვიტანავარ ტელეფონი ვეჭერი. დაიგე. სიცხული რა, ნუ დაახვევი, მიდი და ხენ დაახვევი, ნუ თუ кай. მე უნდა დაახვევი. ის რა ქვია? მე წავალ წამოვწები ანა რა. ხო, მიდი მეც გამოყვები. ანა, მოდი გოგო. სათო მიდი ხარ და მე დაუტოვე პირადი სურცა. რა გჭირა ტოქსიკური გახიშა. ყველი ვერა გოგო. ანა, რა თორმოდი ხარ? ანუ ტოქსიკური კიდე ეს გახდა? კიდე ეს გახდა ტოქსიკური? ტოქსიკური ხარ შენ? მე რა ტოვა ტოქსიკური ვერ გავიგე. არა გოგო. ხუმრობ შენ კიდე რა დაგემ. აი მომიყევი ხა რაშვები. ვაი როგორ ახარ. როგორია კარტო. ახალი რა ხდება. გაც გვაცდი საერთოდ რომ მოგიყვეს ახალი რა ხდება. გვაცდი? სირცხვილია და თუნა სირცხვილი. ა, ერთი წუთი სირცხვილია, ხო? სირცხვილი იცით რა არის? ანუ ჯერ რაც არ გამიკეთებია, რომ შემწყვეს. ანუ ხომ და გავაკეთო რაღაც, რომ შემწყვეს, ანა. აუ, ბავშვო, ბავშვის ნაცვლად უჭოლ მე ვიქნები, კაი? არა, არანაირად. ცოტო. იმიტომ რომ ბავშვი არ გვეყოლება. მეც არ გინდა. არა, გვინდა. გვინდა, მაგრამ აი შენ თუ აქ იქნები, ბავშვი არ გვეყოლება. აი მე რა ხალს გიშლით, ვერ გავიგე. ა არა, არა. აი აღდგები და წავალ. ა ძან კარგი შევიდეთ ცოტი. მაგათ გეგონათ რომ მარტო წავდი. კარგი, როდის იყო მე რამე წინდა და მე გაგა ეგეთი დებილობები. ქეს გვერდით ვარ თან იტალიის ამებმა გასაყოლი ძალიან ბევრი ანჩ. უნდა მოგიყო ყველაფერი ვაფშე. კაი მოყვეს თორე არ წავა ისე და. კაი მოყვე. მე და იცი როგორ ვარ თერთმანი ხარ ჩამოკარგო და აი არ შემიძლია ის გარშე ყოფნა რა. ჯერ ამას იყვნა მე იტალიის ამბებს იმპორტი. აი ყოველ დღე უნდა ვნახო, სულ აქ უნდა ვიყო და სულ მის გვერდით უნდა იყოს. აი ერთ არ გამოვა. ხა, კი. და შეგუო. შემოსული შეხარო ჯახში. ესეთ მეგობრობა გვაქვს. მიდი მოყევი.
მოყევი რა ამბები, კაი. ადამიანი ჯო მოვასწრებ ყოველთვის ხო ყველაფერს შენ კიდე და ადამიანი ხა ჩამოვიდა და მოყვება იტალიის და მოვასწრებ თაბარა თელი ღამე წინ გაქვს კიდე რა გჭირს. მომისმინე ხო. კაი მომხატყვე მახლა კი ამ მოიყვე რაღაცები. წავალ ხო რა გჭირთ. მე მე ხო ვიცი არა. მე ხო უიდით. კაი ან მიდი და გნახავ ხვალ. მე მომიყევი აბა ერთი. კაი ხო. კაი მიდი. ვაიმე. სახოდრელები. იმე. დაჭუნა! აუ ვინ არის? ოლე, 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 ოლე. გია, გია. დათუ, გამარჯობა. გამარჯობა, ლაშა. რა შვები რა, ვირა შვები აბა. მაცი? რა გაჩადო? რა მე როქნას? რა უნდა ქნა დღეს ფეგბურთია, რამდენი თამაშია, იცი? რამდენი? მთელი გამე სიტი ბარსელონა, რეალი მანჩესტერი, ხეტაფე ბაიერნი. ბიჭო, ცოლი მოყავს მოყვანილი, როგორ უნდა წამოვიდე? აი, ცოლის მოყვანა სულ მოასწრებ, გილოცო, კაიგებო. მთელი გამე უნდა უყურო ფეგბურთს, აი, ახლა მიდი რა. გავდოს პორნოებს რომ უყურო თითა. გეგონი. ჩვენ საბინიში რა. რა ვქნო? თუდია. მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კანდიდატი